ქალაქი და აბანო თუბანი მე გამოასახლეს უყველა უბანი ხალხს ვატყავებდი სახლებს ვარტმევდი მე როცა მიჭერდნენ პარტია შევქმენი და ვარქვილეო და ვიყიდე ესენი ანასალეკოს ჩემზე ამოსდით მზე უსუფა ბადრი კაზო გრიგოლი გარშემო მე მდავს ათასი პრიგოლი და ფულის გამო სულს გადიდიან სულს ვინც კი მე მიცნობს კარგად იციან ეშმაკთან შევკრავ კოალიციას მარტივად გავდეხ რაც დამიფიცია ხე ანაგლი სპორტი ვერა ვაშენე სივარ ახლა ვერ ვიშუშები არებს დევე პირველს კარგად დავაფინანსე იმედი მაქვს კარგად გამაბიარებს ნოდარი ინგა ვიკადიანა არც ერთი ვარგა ადამიანა და პულის გამო სულს გაკიდიან სულს ეს არის შემთთვის გონი ხარაგირი პოლიტიკაში ვის უნდა ბანკირი წამოდი ბანდრი სხვაგან გაშონინე ფულს